Eu am ჭიდობისა მოგესალმებით. ხედა ვე კამერა კარგად აღნიშნა. თეატრალური სკვარტეტი. ხშირად მოგეხმობა თეატრალური კვარტეტი და ჩვენ არ შეგვეშალ. Ბიჭებო, ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით და დღევანდელ გადაცემის ესეთ ბოლო ბლოკში, ესეთ გემრიელი ვუკმა შემოგვიტოვეთ. მადლობა თქვენ რომ მოგვიწვიეთ. Ჩვენი მაყურებლისთვის. Მოდი წარვადგინოთ კობა ჭეფხოძე, ირაკლი აბჟანდაძე, ლაშა კერვალიძე, ოთო კოზირიძე არიან დიდიდან ჩვენთან სტუმრად. Ბიჭებო, ძალიან ბევრი პრობლემა შექმნა პანდემიამ, ამ თემით რო არ დავიწყოთ საუბარი არ შეიძლება, იმიტომ რომ თქვენთვის ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული ამბავი იყო ეს ყველაფერი. Იმიტომ რომ უნდა ქონოდათ სოლო კონცერტი, დიცა კონცერტო დარბაზში, რომელიც ჩაიშალა ან გადაიდო. გადაიდო ნამდვილად და ძალიან რთული მოგეხსენებათ რთული პერიოდია საერთოდ პანდემიის გამო და რაღაც განსაკუთრებულად რთული აღმოჩნდა ჩვენთვის, იმიტომ რომ დაგეგმილი იყო 24 აპრილს ფილარმონიის დიცა კონცერტო დარბაზში ჩვენი სოლო კონცერტი და გვერდო პატივი რომ რაღაც გადაწყვიტეს ესე რომ იხსნებოდა ვარსკვლავი და სამწუხაროდ გადაიდო ამ პანდემიის გამო ეს ყველაფერი და ასევე ბათუმში აგვისტოში ქონდა დაგეგმილი დიდი სოლო კონცერტი დიაცის ქვეშ და ისიც ამ მიზეზების გამო მოიხსნა და ასე რომ ვთქვათ წელს ორი ძალიან დიდი მასშტაბური კონცერტი ჩაგვეშალა ასე რომ ვთქვათ რა მაინც არ ჩერდებით კობა მე ვიცი რომ 17 წელი გისრულდება თქვენთვის ისეთი ოქროს დაბადების დღეა 17 დეკემბერს 17 წლის ხდებით მე მართლა ვიცოდი ამ ხელა ამ ისტორია თუ ქონდა უკვე ამასავს და გაირბინა ამ წელს გაირბინეს დაწყების დღიდან როცა შეიკრიბეთ და დაიწყეთ მუშაობას უცვლელად მოდიხართ 17 წელია. რა არის თქვენთვის ალბათ მეგობრობის გარეშე არაფერი არ იქნება, ხო და მეგობრობაზე დაფუძნებული ესეთი თქვენი მუსიკის სიყვარული. როგორ გაიხსენებდით მთელ ამ 17 წელს? Ну, კარგად. ძალიან მალე გავიდა ეს წლები და ну, გვახსენდება ყოველი დღე, ну, პირველი შეხვედრა, რა თქმა უნდა, თეატრალის კიბეები. Сейчас დღემდე მახსენდება როგორ ну лаша არის ამის თავი და თავი ესე ვთქვათ იმიტომ რომ лашаს გაუჩნდა პირველად ეს იდეა რომ თავიდან სტუდენტობის დროს ვიკრიბებოდით ღეროდით მაშინ არ ვიცოდით ვის რა შეეძლო ვირახმა სიმღერებდა და შემდეგ ესე დავლაგდით ხმებში და დათოსთან მეგობრობდი არჩვაძესთან ახლოს და დათოს თხოვეთ მაშინ დახმარება და ჩაგვიდგა ის სათავეში ეს პირველი წლები დათოსთან ერთად გამოვიარეთ და რაღაცნაირად აი ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ვიყოთ ყოველთვის მოწოდების იმასთან ახალი სიმღერებით ეს ის საქმეა რომელსაც ერთადერთი საქმეა რომელსაც ვაკეთებთ სხვათა შორის ამ საქმეში ვარ ძალიან ჩაფლულები ადრე ანუ მე თეატრშიც ვიყავი და ანუ ამ საქმესაც ვაკეთებდი, მაგრამ უკვე ძალიან დიდი ხანია მხოლოდ ამ საქმეში ვარ, ესე იგი, ამ საქმეზე ვარ გადარჩენილი და ოთო, აი ჩვენ რო საუბრობთ დათო არჩვაძე ვახსენეთ, მოვიკითხავთ დიდი სიყვარულით, ჩვენი ხშირი სტუმარია. როცა საუბრობდით რომ ხომ არ გიფიქრიათ ინდივიდუალურ მომღერლობაზე და ინდივიდუალურ კარიერაზე, რაღაც თქვენ გვითხარით რომ ჯგუფურ საქმეს ვაწვევითო და ერთად ვაკეთებთ ყველაფერს. იცი რა არის, ნუ კი, გუნდურობა რა თქმა უნდა ყველაზე მაგარია, უკვე 17 წელი არის და თორ და კიდე 17 ვისურვებდი რომ ვიყოთ ერთად და მაგრამ ნუ მე ვიტყოდი რომ არ არის ეს დანაშაული რომ მოინდომო ბიჭებმა და შექმნან თუნდაც ის ჩემ თავზე ავსაუბრობ. ხო მაგრამ ზოგადად ის ჟანრი, რა ჟანრის თქვენ გაქვთ აღებული, ეს აი ძალიან მაგარია მართლაც რომ ერთად აკეთებთ ამ ყველაფერს. ძირითადად თქვენს რეპერტუარში არის ძველი სიმღერებიც, კარგად მივიწყებული და ასევე არის თანამედროვე ქართველი კომპოზიტორების სიმღერები. ვინ არჩევს ამ სიმღერას ან ერთმანეთს როგორ უთანხმებთ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ყველა სიმღერა ისეთია, რომ ყველას ძალიან უყვარს და ყველა რომ მაშინვე აიტაცებს რა სიმღერასაც გამოაჩენთ. ყველაზე რთული პროცესია ჩვენთან, იმიტომ რომ 4 განსხვავებული აზრია და ამიტომ რაღაცებს გვთავაზობენ, ანუ ჩვენი მეგობრები კომპოზიტორები, ახალგაზრდები და რასაც არ გვთავაზობენ, ჩვენ თვითონ ვირჩევთ ხოლმე. უფრო ხშირად ჩვენ ვირჩევთ. და ძირითადად ერთმანეთთან ათანხმებთ ამ რეპერტუარს. ერთმანეთთან ძალიან რთული პროცესია ეს ერთმანეთთან შეთანხმება, იმიტომ რომ რადიკალურად განსხვავებული განსხვავებული აზრი ვართ ხოლმე ყოველთვის, მაგრამ საბოლოოდ თანხმდებით ხოლმე, რომ და ზოგადად ისედაც ალბათ სოფლიოშიც კრიზისი ახალი, ესეთი სიმღერა არ იწერება რა, ესეთი ფასეული ნაწარმოებების სიმღერები და ჩვენთანაც არის ეგ პრობლემა საქართველოსშიც, მაგრამ კიდევ არიან ადამიანები, ვინც ქმნიან მართლა
კარგ და ქართულ სიმღერებს. და ჩვენ ეხა ეს მუშაობის პროცესი როგორ მიდის? აირჩევთ სიმღერას, იკრიბებით და თქვენ გაქვთ შენ მითხარი რომ ჩვენ თვითონ თავი საქმეაო და სხვა საქმით არ ვართ დაკავებულიო. როგორ მიდის ეს ყოველდღიური რეპეტიციების შედეგია თუ მაგალითად როცა მოგიწევთ შეკრება, მაშინ იკრიბებით და მაშინ არჩევთ სიმღერას უთხმაში, სამხმაში ნუ ბევრი ტრიოა საქართველოსში და კიდევ უფრო მარტივად ხდება ალბათ ეს ყველაფერი. უთხმაში ქალაქური სიმღერის განაწილება ეს კიდევ უფრო დიდ სირთულესთან არის და დაკავშირებული. სირთულესთან არის დაკავშირებული. თავდაპირველად დავით არჩვაძე იყო ჩვენს გვერდით და ამ ყველაფერს იდეალურად უძღვებოდა და შემდეგ ჩვენ თვითონ გამოვიმუშავეთ ეს ჩვენში, ანუ ჩვენ ყოველდღიურად შეიძლება არა, მაგრამ ძალიან ხშირად ვიკრიბებით, მუშაობთ სხვადასხვა ვერსიებზე, ვქმნით და ძალიან რთული პროცესია. ანუ აი დაახლოებით რა დრო სჭირდება, რამდენი დღე სჭირდება, ან ყველაზე რთული სიმღერა, რომელსაც ყველაზე მეტი დღე დასჭირდა, შეიძლება ესეთი გაიხსენო? თავარი ალბათ არის ჩამოყალიბდე ვერსიაზე. აი თუ ამას ჩამოყალიბდები, შემდეგ უკვე არანჟირებას ვინც აკეთებს, არანჟირების ავტორთან ერთად ამ ყველაფერს გადიხარ და აი თან როგორ არის, აი მაშინ ვეთყობა სიმღერას, აი რაღაც აი ერთ ამოსუნთქვაზე როცა კეთდება, ყოველთვის არის ხოლმე წარმატებული და კარგი და თუ დაგბურძგლა რა, აი ეგ მომენტი არის. ექსპერიმენტებს არ უშენდებით სხვადასხვა, თითქოს კალაკურ მოტივებზია ყველა სიმღერა, მაგრამ რაღაც მაინც ჟანობევად სხვადასხვა ამბავში მიდიხართ ხოლმე, ხან გიტარაზე, ხან აკაპელა, ხან არანჟირება და დღეს რა სიმღერას შემოგთავაზეთ, თქო ვიცი რომ სულ ახლა ხან შედგა ამ სიმღერის პრემიერა. ლაშა. დღეს, ну, ეს სიმღერა, რა თქმა უნდა, სუფრასთან აღმოვაჩინეთ, ჩვენო დაიბადა სუფრასთან. ჩვენმა მეგობარმა წაიმღერა, ძალიან ცნობილი მომღერალი. ისე ყველაზე დიდი რეპეტიცია მაინც სუფრა გამოდის. დიახ, რა თქმა უნდა. ასე გამოდის. აკადემიური სუფრა თუა, ხო, კაი, კაი, კაი. მე და მერაბმა საქმეები ჩავიწყე. მე ცნობილმა მომღერალმა თეონა კონტრიძემ წაიმღერა ეს სიმღერა და რაღაცა ისე მოვიდა თბილისური ქალაქური სიმღერა და აღმოჩნდა ისე რომ არავინ არ იცოდა ეს სიმღერა და ავტორიც უცნობია. ეს ავტორი ვერ ვიპოვეთ ამ სიმღერის და შემდეგ პატარა ტექსტიც მიუმატეთ და ამაში გიაჯოხაძე დაგვეხმარა. გაგუკეთა მეორე კუპლეტი. და ვაქციეთ სიმღერათ, ნუ ქეთი გაბისიანმა იმუშავა ვერსიაზე, შემდეგ ზაზა ხობოქებაში მარაჟირებული კოლექტიური ამბავი. და რომა გიორგაძესთან ჩაიწერა. ჩვენი იმედი ამასობაში ჩვენი მეკერის საშუალებით. შემოვისმენთ აუცილებლად და შეიძლება ავტორიც კი გამოუჩნდეს ამ სიმღერას და მოვიკითხავთ თუ ვინმესია ეს სიმღერა, გამოჩნდა ვინმე წინა ფის არის სიმღერა. ყველაზე რთული ალბათ მუშაობის პროცესში ის არის ჩვენთვის, რომ ანუ იმ სიმ კონკრეტულ სიმღერას არ დაუკარგოთ ის ძველიც, რაც უყარდა ხალხს და რაღაც ახალის შექმნათ, რა თანამედროვე იყოს. ძალიან დიდი მადლობა, 17 წელია თქვენ ამას უკვე ახერხებთ, თქო გადაუძანდეთ ჩვენს მარცხენა პლანზე და შევასრულოთ ეს არის ჩვენი პროგრესი. გიგება რომ ჩვენ გვექნება ჩვენს მაყურებელთან ერთად საერთო შესრულების მოსმენის შესაძლებლობა. დილის გადაცემა კი ამით გემშვიდობებად. ჩვენ ორ შაბათ დილით 8 საათიდან ვიქნებით თქვენთან ერთად. პოზიტიურ შაბათკვირას გისურვებთ. ნახვამდის ორ შაბათამდე. გისმენთ. მე სიყვარულს ვეძებდი, ძლივს კი პოვე ასულო. მე სიყვარულს ვეძებდი, ძლივს კი პოვე ასულო. გლახა შემიყვარდი, დურფავ შემიყვარდი, მონავარ შენი გული. მონავარ შენი გულის თვალი გიშრის ტბას გიგავს ბროლის სურას ყელია ზაში იყო მოგწდები შემოქვიო ხელია ნახე შემიყვარდი შემიყვარდი მონავარ შენი გულის მონავარ შენი გულის ბედი განზე მოგვატა ვიბოვეთ ერთმანეთი ვერავი
ცხმები ვერავინ გადაშორეს ვერც კაცი და ვერც ხმერთი Well,